ძალიან მტკივნეული ფილმია, ეს არის დოკუმენტური ფილმი, ეს არის დოკუმენტებით აგებული ფილმი, ეს არის არ არის მხატვრული ფილმი, ეს არ არის იმისთვის, რომ რაღაცა გაებუქებინათ, რაღაცა შავ ფერებში დაეხატათ, ეს არის რეალობა, რომელიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში. შემდეგ კი დაიწიათ ოკუპირების, რომელიც გაქცევას ცდილობდა და შვიდი თვეა ის ხოლმე. დაიჭრილების საუნივერსიტეტო კლინიკაში გადაიყვანეს ექიმებმა მხოლოდ ახალგაზრდა მამაკაცის გადარჩენა შეძლეს. Problema am წუთასაც არის აქტუალური და ამიტომ ჩვენ ვთვლით, რაც უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ამ პრობლემის შესახებ, რაც უფრო მეტი ადამიანი ამოიღებს ხმას და აიღიმაღლებს ხმას ამ პრობლემის შესახებ, პრობლემა იქნება მეტ ნაკლებად გადაჭრილი და ჩვენი მიზანიც ეს არის.